ცხოვრება ფილმი ვითაა რა, რომლის რეჟისორებიც ჩვენ თვითონ ვართ. პირველად რომ მოხდი ფიჩი შორტს ფილმების ფესტივალზე, ვიფიქრე, რატომ არ შეიძლება ამ ყოლაფრის ნაწილი ჩვენს გავხდეთ თქო. ხო და პროექტი აქ ჩამოვიტანე. საერთოდ, ჩემ ცხოვრებაში ბევრი რამე სპონტანურად ხდება. ბას გიტარაზე დაკვრაც ესე დავიწყე. მე ამ ჩვენ ექსპერიმენტულ კონცერტებს YouTube-ზე ვდებდით. საოცარი რეაქცია მოყვა. სიგიჟე იყო იმდენ კომენტარს ვიღებდით. Facebook-ი, YouTube-ი, SoundCloud-ი. ჩემთვის ინტერნეტი გლობალური სცენაა. ხო და თუ რაიმე საინტერესოს და ფასეულს ხნი, მაყურებელი თვითონ გიპონის. ოღონდ ამისთვის მუდმივად ონლაინ უნდა იყო, როგორც ჩემი სმარტფონი. ნინოს და ყველას, ვისაც მუდმივად ჭირდებათ ინტერნეტი, ჯეოსელი გთავაზობთ სმარტფონ პაკეტს ულიმიტო ინტერნეტით დღეში მხოლოდ 50 თეთრად. ჯეოსელი, მობილური ინტერნეტი, მობილური თაობისთვის.